Non, deixa ela. Stikiam da ziana da azarala devnilebis kompaktorat gansakhlebis zonebis da satskhorebeli sakhlebi ჩვენ ხავეცდებით მაქსიმალურად რომ დროებით წვიმისგან დავიცვათ ეს ხალხი და უახლოს პერიოდში დაიწყება სარემონტო სამუშაოები, იქნება ეს ყველაფერი კონტროლზე აყვანილი, რომ არ მოხდეს ამის დროში გაჭიმვა და ეს ისედაც განსაცდელში მძიმე მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს კიდე სტიქიით გამოწვეული დამატებითი პრობლემები არ შეექმნათ. ყოველ შემთხვევაში ვეცდებით რომ მაქსიმალურად სწრაფად მოუგვაროთ ეს პრობლემა, რომელიც ამ ძლიერი ქარის გამო იყო გამოწვეული. სენაკშიც მსგავსი ვითარება, იქაც ზუსტად ასევე დევნილებით განსახლებულ კორპუსში ასევე სახურავი იქნა ახდილი. ზუგდიდში კიდე რამოდენიმე ლოკაციაზე მსგავსი მდგომარეობა არის კერძო სექტორშიც. კერძო სახლების ნაწილში დიდი მდგომარეობა, მაგრამ ის უფრო მარტივად მოგვარებადია, უფრო სწრაფად მიეხმარებით. ფოთშიც ასევე საკმაოდ მძიმე სიტუაცია, ფოთში რამოდენიმე საბავშვო ბაღია დაზიანებული, ფანჯრებია დამტრეული და ასევე საფარია გადახდილი. ეხა ფოთშიც ჩავალთ და იქაურობასაც ნახავთ რა ხდება.